ესე იგი, ესეთი სიტუაცია არის. ირემმა გადაწყვიტა, რომ ცხოვრების წესი უნდა შევცვალო. ხო, კარგია. კარგად დაიწყო. სხვა სტიმული მიეცა ცხოვრებაში და ადგა დილაუთენია და დაიწყო სირბილი. ე, ნიჭიერი. დარბის მთელ ტყეში, აი ესე. ნიჭიერი კაცი როა. აი. დარბის წრეზე დარბის. ვარჯიშობს. ვარჯიშობს, დილიდან ვარჯიშობს, დარბის გაგიჟებული და გაიხედა რას ხედავს, გელს აქვს. არიანი შეკეთებული და ამბავშია რა და მიირბენს მგელთან და დაუდგება მგელო რას აკეთებო ამ ხელა მგელი ხარო ბიჭო რა მაგალითს აძლევო კურდღელსო მელიასო რას აკეთებო წამოდიო რა ცხოვრების წესი შევცვალოთო ვირბინოთო შედალოცვილოო და ტყეო სუთაჰერიო შევიგრძნოთო და გავიხაროთ გავილაღოთო. დაფიქრდება რა ეს ის რა ქვია მგელი მართალია. ე ჩემა ლალა ეს ირემიო და გაყვება და ორივე ერთად დაკუსკუსობენ. დავიკარიხეთ იგ კუსკუსი და კუსკუსი დავიკარიხეთ, ორივე ერთად დარბიან რა. აჭარულად დარბიან, აჭარულად. აჭარის ტყეში დარბიან. მერე ღვუდანში ხდება. შემოხვდებათ ამასობაში ლომი. ლომს დაინახავს ეხა ორივე უყურებენ და ლომი რაღაც იმ ამბებშია და ლომო, ბიჭო, ამხელა ლომი ხარო, მეფე ხარო. ირემი ეუნება. მეფე ხარო რა, აქ მგელი, აუ, ლომიო, რას აკეთებო ეს, რა ქენი, აუ, გაგიჟდება მგელი. მაგალითსო რას გვაძლევო ბიჭო, მეფე კაციო, შენ რამას რო იზამო, ჩვენ რა გავქნათო. ამოდიო ძმაო, ჩვენთან ერთადო, აირბინეო ჩვენთან ერთად, გავიხაროთო, გავილაღოთო და ჯანსაღი ცხოვრებაო რა, ყველაზე კარგიაო რა. ირემიო. კარგიო კაცო, ლომიც იტყვის, არ მართლები ხართო თქვენო. გენაცვალოთ ჩემი თავი და გააგრძელებენ გზას სამივე, გააგრძელეს შენაჭარული. წავიდა. კუსკუსით მიდიან სამივე, დარბიან წრეზე, ერთი წრე, ორი წრე, სამი წრე და შეხვდა დათვი ეხლა ძმაო და ო, დათვი ტარიანს აკეთებს? არა, დათვი აქ დიდი ჩახანა დადგმული. ასე ხარშავს მანაგურას. გიჟივითაა, დათვი თვალები გადმოტრიალებული და რა და სამივე მივლენ დათვთან და ბიჭო, დათვო, ამხელაო, ამხელა არსება ხარო, ცხოველი ხარო, ბიჭო, ყველა შენი გვეშინიაო, რას აკეთებ, რა მაგალითს გვაძლევო, ეს ირემი ეუბნება. მაიტაო რა, დილით ერთი ჭიქა რო დაგაღლევინე, რას გადარიას ხალხი ჭკუიდან. მთელი ცხოველები გადაიყვანე ჭკუიდან. ამ ისტორიაში ყველაზე მაგარი რა იყო, იცი? როგორც დაიწყე. ირემმა გადაწყვიტაო რომ ცხოვრების წესი შესწავლა და დაიწყო სირბილიო. რატო? აი მარტო დარბის ირემი. და აი სინამდვილეში გაილაღა. მშვენიერი. დათვის დამსახურება ყოფილა ირემის გალაღება. გადასარევი.